ისმენ დი მოეც გონება ჩემთა ამბავთას მენასა, საუბართა და საქმეთა ვითა ძლივ ათქმევენასა, იგი ვინ ხელქნა მოველი მისგან არ ოდეს ლხენასა, ვისგან შეუცავ სევდათა სისხლისა ღვართა დენასა. ინდოეთ ჩვითა მეფეთა ყოველი კაცი ხარ მცნობელი, ექვსი სამეფო ფარსადან სქონდა თვითი ყომპყრობელი, უხვი მდიდარი უკადრი მეფეთა ზედა მფლობელი, ტანად ლომი და პირად მზე ომად მძლე რაზმთა მწყობელი. მამაჩემი ჯდა მეშვიდეთ მეფე მებრძოლთა მზარავი, სარიდან ერქვა სახელან ტერთას რა დაუფარავი, ვერ ვინ ჰკადრებდი წყნასა ვერ ცხადი ვერც ამპარავი, ნადირობდის და იშვებდი საწუთრო გაუმწრავი. ხალვა მოსძლდა შეექმნა გულს კაიშანთა ჯარები, თქვა წამიღე ამ მტერთაგან ძლევით ნაპირთა არები, ყოვლით გამისხმან მორჭმით ზე მაგ ზემი და ზარები, ბრძანა წავალ და მეფესა ფარსადან შევეწყნარები. ფარსადან წინა დაასკვნა გაგზავნა მოციქულისა, შესთვალა შენ გაქვს მეფობა ინდოეთისა სრულისა, აწემ წას თქვენსა წინაშე მეც ავცნა ძალი გულისა, სახელი დარჩა ჩემისა ერთგულად ნამსახურისა. ფარსადან შექმნა ზეიმი ამ ამბისა მცნობელმან, შესთვალა ღმერთსა მადლობა შევწრე ხმელთა მფლობელმან, რადგან ეგ ექმენ მეფემან, ჩემებრ ინდოეთს მპყრობელმან, აც მოდი ასრე პატივცე ვითა ძმამან და მშობელმან. ერთი სამეფო საკარგოად უბოძ ამირბარობა, თვით ამირბარსა ინდოეთს აქვს ამის პასალარობა, მეფეთ რა დაჯდა რაშის ხელისა მიუმწყდარობა, სხვად პატრონია მართოდენ არ აქვს კეისარობა. თვით მეფემან მამაჩემი დაიჭირა სწორად თავსა, თქვა ჩემებრი ამირბარი ნაძლევი ვარ ვის მსახავსა, ლაშქრობდის და ნადირობდის აძლევდი ამ მტერნი ზავსა, მას არ ჰვგავ ასრე ვითა მე სხვა კაცი არ მგავსა. ძიარესა მეფესა და დედოფალსა მზისა დაარსა, ჭმუნვა ქონდა ჟამი იყო მით აეხვნეს სპანი ზარსა, ვაკრულია დღემსა იგი მე მივეცემ მირბარსა, მეფემან თქვა შვილად გავზრდი თვით ჩემივე გვარი არსა. მეფემან და დედოფალმან მიმიყვანეს შვილად მათად, საპატრონოდ მზრდესულთა ლაშქართა და ქვეყანათად, ბრძენთა მიმცეს სასწავლად ხელმწიფეთა ქცევა ქმნათად, მოვიწიფე დავიმსგავსე მზესა თვალად ლომსა ნაკვთად. ასმათ მითხრობდი რაც ასნა ჩემგან ამბობა ცილისა, ხუთისა წლისა შევიქმენ მსგავსი ვარდისა შილისა, ჭირად არ მიჩდის ლომისა მოკვლა მართვითა სილისა, არა გაოდის ფარსადანს ყოლა არ ასმა შვილისა. მე ხუთისა წლისა ვიყავ დაორსულ და დედოფალი, ესე რა თქვა ყმამან სულ თქნა ცნემი ბრძანა შვება ქალი, და ბნედასა მიაწურა ასმა თაცხა გულსა წყალი, თქვა მაშინვე მზესა გვანდა აწმედების ვისგან ალი. წიგნი წინგსა ეწეოდა დედოფალი ოდეს შვებდა, მოციქულსა მოციქული ინდოეთის სრულად სცნობდა, მზე და მთვარე განცხებოდე სიხარულით სანათობდა. ყოველი არსად შემოსრული მხიარული თამაშობდა. ქება არ ითქმის ენითა ჩემგან ნაუბარითა, ფარსადან დაჯდა ხარება ძეიმითა და ზარითა, ყოველგვინდ მოვიდეს მეფენი ნიჭითა მრავალგვარითა, საჭმელ გასცეს აივსნეს ლაშქარნი საბოძვარითა. საშვებელი გაიყარა ზა დაგვიწყეს მე და ქალსა, მართ მაშინვე გვანდა იგი მზისა შუქთა ნასამალსა, უყვარით და სწორად უჩნდით მეფესა და დედოფალსა, აწ ვახსენებ ვისგან ჩემი დაუდაგავს გული არსა. ყმადაბდარა სახელისა ხსენებასა მიეწურა, ავთანდილსა აეტირა მისმა ცეცხლმა გულსა მურა, ქალმა სულად მოაქცია მკერდსა წყალი დააბკურა, თქვა ისმენდი მაგრამ ჩემი სიკვდილსა დღე დასტურა. მას ქალსა ნესტან დარეჯანი იყო სახელად ხმობილი, შვიდისა წლისა შეიქნა ქალი წყნარი და ცნობილი, თქვა რისა მსგავსი შვენებით მზისაგან ვერ შეფრობილი, მისავით გაძლევს გაყრასა გული ალმასი წრთობილი. იგი ასრე მოიწიფა მე შემეძლო შესვლა ომსა, მეფე ქალსა ვიტხედვი და მეფობისა ქმნისა მცდომსა, მამასავე ხელთა მიმცეს რა შევიქმენ ამას ზომსა, ბურთობდი და ვნადირობდი ვით კატასა ვხოცდი ლომსა. ასმათ მოწამე ყოვლისა ხარ ჩემი ფერმი ხმდილისა, მზესა მე ვსჯობდი შვენებით ვით ბინდსა ჟამი დილისა, იტყოდეს ჩემნი მნახავნი მსგავსია ედემს ზრდილისა, აწ მაშინლისა ჩემისა სახე ვარ უდენ ჩრდილისა. მეფემან კოშკი აგო შიგან საყოფი ქალისა, ქვა ფაზარისყდა კუბო დგა ია გუნდისა ლალისა, პირსა ბაღჩა და საბანან სარაჯი ვარდის წყალისა, იგი მუნიყვის მედების ვისგან სახმელი ალისა. დღე და ღამე მუჯარმით ეკმეოდი სალვათილი, ზოგჯერ კოშკ ჯდი, ზოგჯერ ბაღჩას ჩამოვიდის რა დგის ჩრდილი, დავარიყო და მეფისა ქვრივი ქაჯეც გათხოვილი, მას სიბრძნისას სასწავლა თვით მეფემან მისცა შვილი, სრაედ გამოფარდაგული ოქსინოთა და შარითა, ვერ მხედევდი შეიქმნა პირითა მინა ვარდითა, ასმა და ორნი მონანი ტყვიან იმღერდის ნარდითა, მუნი ზრდებოდის ტანითა გაბაუნს განაზარითა. 15 წლისა ვიყავ მეფემ ზრდიდა ვითა შვილსა, დღისით ვიყვი მას წინაშე გამიშვებდი სარისა ძილსა, ძალად ლომსა თვალად მზესა ტანად ჰგვანდი ედემს ზრდილსა, სროლასა და ასპარას აქებდი ან ჩემგან ქმნილსა, მოსრნის მხეცნი და ნადირნი. ისარმან ჩემმან ცრეულმან მერმე ლიბურთი მოედანს მინდორით შემოქცეულმან შევიდი შევქნი ნადიმი ნიადაგ ხნისა ჩვეულმან აც საწუთრასა გამყარა პირმან ბროლ ბალახშეულმან მამა მომიკვდა მოვიდა დღე სიკვდილისა მისისა ქნა გაუციდო და ფარსადანც ნიშატისა და ნიშისა მათ გაიხარნეს ვიზარი დალევდის მისგან შიშისა ერთგულთა შექმნეს ვაება მტერთა ხსენება იშისა მე წელიწდამდის ბნელსა ვჯერ საწუთრო გაცუდებული დღისი და ღამით ვაებდი ვერისგან სულ დაღებული გაყონად ხასნი მოვიდეს მითხრეს მეფისა მცნებული ებრძანა შვილო ტარიელ ნუ ხარ შავით აღებული ჩვენ უფრო გვტკივის იგი ვინ დაგვაგდა სწორად თავისა ასე ებოძა საჭვიჭლ ებრძანა ახდა შავისა მოძება მისეულსა სრულისა საკარგავისა შენ გქონდეს ამირბარობა ქმნა მისვე საურავისა. ავენთი დამწეს მამისა სახმელთა დაუშტობელთა უკან ის გამომიყვანეს ხასთა მაწინა მდგომელთა გამოსულსათვის ზემი შექმნეს ინდოელს მფლობელთა შორს მომეგებნეს მაკოცეს პატივი თვითა მშობელთა მათ საჯდომთა ახლოს დამსვეს პატივის მცემდეს ძისა დარად მის ხელისა საურავი მათ ორთავე მითხრეს წყნარად ურჩ შექმენდა მისეულთა წესთა ქცევა მიჩნდა ზარად არ მომეშნეს და მორჩილდი თაყვანისვეც ამირბარად. თავადობა ინდოთა და მრავალთაცა მქონდა სხვათა ვნაპირობდი თუ ვინ იყვის მავნებელად ჩემთა სპათა ხალვა ჯდი დავიხარებდი ზამის შევქნი ღერას მათა სპათა ვმოზდი ვნადირობდი ქება თქვიან ჩემთა ქმნათა. აღარა ვიცი დამიწყდეს თუც არ დეადი წელია გიამბო ჩემი ამბავი განა რაზომცა ძნელია ცრუ და მუხთალი სოფელი მიწყი ვაისა მქნელია მისთა ნაკვეთთა წინწალი დამეცეს ხანგრძლად მწველია.